ზოგადად საქართველოს მთავრობა ყოველთვის მარტო სიტყვერად შემოიფარგლება ყველანაირად, უკვე აღარ აინტერესებს საკუთარი ხალხი, არ აინტერესებს ჩვენ ეხლანდელ მთავრობას და სად დარჩეს უკრაინის საქმე აინტერესებდეს და რა თქმა უნდა დავეხმაროთ ყველანაირად, რითაც კი შეგვიძლია უნდა დავეხმაროთ, შეუძლებელი უნდა შევძლოთ და უნდა დავეხმაროთ. გულდასაწყვეტია ჩვენც რო ვიყოთ ამ დღეში და ჩვენც არავინ არ დაგვეხმაროს, ჩვენც გულს დაგწყდებოდა და ჩვენც მარტო ვიგრძნობდით თავს და აი ყველანაირად უნდა დავეხმაროთ, თუნდაც ჩვენ მოვიკლოთ რაღაცა და იმათ დავეხმაროთ ყველა ფორმით რა, მე ასე ვფიქრობ. 21 საუკუნეში ომის სახით არ უნდა წყდებოდეს პრობლემები. და რა თქმა უნდა ძალიან მეცუდებიანი ახალგაზრდები, არავის არ ანახულებს ხუციშვილის სიკვდილი და რატომღაც არ ვიცი, მე აუცილებლად უნდა გადაწყვეტილიყო მოლაპარაკებით. ისე ვარ გამწარებული, პირი ვარ იმათთან ერთად და რა ვთქვათ, უნდა შეჩერდეს ეს, არ შეიძლება ასე გაგზელდეს. რახა პარტნიორები არიან, საქართველო ვალდებულია დაეხმაროს. მთავრობა მიცის რა გადაწყვიტოს, რა უფრო ხელს უწყობს საქართველოს. ჩვენაერმა ხალხმა რა უნდა გადაწყვიტოს. ჩვენც მაინც შეგვიძლია, კი, ხალხი რო ფეხზე ადგეს, ყველაფერი გასწორდება. მთავარია ხალხი ფეხზე ადგეს. ამ ორ მოძმე ხალხს რა აქვს ერთმანეთთან გასაყოფი და ასეთი იმითი, რა ქვია, სისასტიკით და ასეთი გულცივობით თავდასხმა და ამ თავიანთი ხალხის ჟლეტვა ყოველად წარმოუდგენელია. მე მგონი არასწორია, იცით, თავის დროზე ჩვენ რო გვიჭვიდა, მე მგონი უკრაინელი ხალხი ხარში დაგვიდგა და მე ვფიქრობ, როცა უჭირთ ანალოგიურად ჩვენც ხარში უნდა დაუდგეთ, იმიტომ რომ ხვალ ზეგ რა იქნება, ეს არავინ არ იცის. იმიტომ რომ ეს ამ კაცს მე მგონი საღიაზროვნების უნარი დაკარგა, საით წამოვა კიდე და ვის რას დამართებს ეს ხო არავინ არ ვიცი. პრემიერ-მინისტრმა მშვენივრად გამოაცხადა ჩვენი პოზიცია და ვეთანხმები სავსები, ჯერჯერობით ესე ჯობია. ჩვენი სიტუაციიდან გამომდინარე. დახმარება აუცილებელია, თუ შეგვიძლია, მაგრამ ჩვენი ქვეყანაც ეკონომიკურად ძალიან ცუდ სიტუაციაში იმყოფება დღეს. ასე რომ, რა ვიცი, რამდენადაც შესაძლებელია რომ დაეხმარონ. და უცრემლოდ ადამიანი ვერ უყურებს. ისეთი მდგომარეობა ეგ დღეები ჩვენც გადავიტანეთ, ხო? ადამიანები რაც უფრო მეტად ცივილიზებულები არიან, მით უფრო მეტად უნდა გაუფრთხილდნენ, ხო, ერთმანეთს. უნდა დაიცვან თავიანთი საზრები და იცხოვრონ მშვიდად. სამწუხაროდ ის რაც დღეს ხდება, ეს მიუღებელია, მაგრამ რამდენად შესაძლებელია რომ ის პროვოკაციები, რომელიც დღეს არსებობს, მასე წამოვეგოთ, ამაზე მეტად უნდა დაუფიქრდეს ის ხელისუფლების მეშვეურები და უფრო მეტად უნდა იყვნენ ორიენტები მშვიდობაზე და უფრო მეტად იმის მობიერებაზე, რომ ერთმანეთთან უფრო თბილი და წნარი დამოკიდებულება შეგვექმნეს, რომ ცხოვრება გავაგრძელოთ, ხო? არასასიამოვნოა, როცა ასეთი მოქმედება და ასეთი მით უმეტეს ეს აგრესიული ქმედება უკრაინის მიმართ ხორციელდება. როგორც ასეთი ადამიანური რესურსით, რომ გვერდით უნდა დაუდგეთ და ეკონომიურად მით უმეტეს ამ დროს ომი ისეთი საშინელი რამ არის, ყველაზე მეტად ეკონომიურად და ადამიანური რესურსით, კი, რა თქმა უნდა, შეიძლება პროდუქტები შევაკროთ. ყველანაირად გვეხმარებოდა უკრაინა და მე მგონი ახლა ჩვენი დრო არის, რომ ჩვენ რაღაცნაირად ხარში ამოვიდეთ. ხო ვიცით, რომ აგრესორი არის რუსეთი და რა ჩვენ გავიკეთა 2008 წელს ზუსტად იგივე სცენარი გამოიმეორა ეს.